აჭარის მთავარი სამართლოს დეტექტივების დეპარტამენტს ახალი ხელმძღვანელი ჰყავს, გიორგი რევაზიშვილი ვახტანგ ტერაშვილმა ჩაანაცვლა. იგი მოვალეობის შესრულებას ორ შაბათიდან შეუდგა. საკადრო ცვლილება, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში ამბობენ, როტაციის პრინციპით მოხდა. ყოფილი ხელმძღვანელი რევაზიშვილი დააწინაურეს და ცენტრალურ კრიმინალურ დეპარტამენტში გადაიყვანეს. დეტექტივების დეპარტამენტის პოსტზე ისევ დედაქალაქიდან მოწვეული კადრის დანიშნა დღეს ნაციონალურმა მოძრაობამ გააპროტესტა. პარტიის წევრი რაულ თავართკილაძე კვლავ შინაგან საქმეთა მინისტრს მიმართავს და ადგილობრივი კადრების დასაქმებას კვლავაც აგრძელებს მანკიერ პრაქტიკას, რასაც ქვია თბილისიდან დედაქალაქიდან კადრების ჩამოყვანა და აქ დანიშნვისა. ამის ნათელი მაგალითია ორი დღის წინ ჩამოყვანილი პიროვნება, რომელიც დაინიშნა აჭარის შინაგან საქმეთა დეპარტამენტში დეტექტივების სამმართველოს უფროსად. ვახტანგ ტერაშვილი შინაგან საქმეთა მინისტრისგან მოვითხოვრო, შეირჩეს ადგილობრივი პროფესიონალი კადრები და დანიშნული იქნენ ესეთ მაღალ თანამდებობებზე და არ არის საჭირო მაინც და მაინც დედაქალაქიდან ჩამოვიყვანოთ და დანიშნოთ კადრები.